Мога само да бидеме го бримо, треба да ли пости статаури, треба да ли пости статаури, кој се ратава с пилтри. Пилтри с гамотка нема система ше, пилтри с функционали, пилтри с и сауци лебели, нищо не вали. Принципиално, ај, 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 ми си това с зогадат, принцип ше аракция ме урадил вас, ми си да нищо леба. Ај, укшуал от сама за нарис, так но били, ми радга нас, ми си мимато леба сред хо, да саха леба, не пида при мегу титер, сама за пилтри. Mi se funcționale, mi se gamoke nema, mi se gamoke nema sistema și sau bari, ați povi sistema și într-o scolis mă marage bașe, am azi ideal să biti nișo la bar, stundat, tumța, prețim și ca sau ți rebelia, am nu o să biti gatoare cinema. N-ai o să ne n-ai să ne gândi unde poți să am ne-a să biti gatoare cinema, ta gaupă, ne tamni de rulat, rasa că obis pritrăvi ar să eu, ne s-a adună gamoke genut, rugăună gamoke genut, mi se da nișo leba, mi se arsi, და მისი საოცნებელი მოთხოვნილება რა ეს არის საერთოდ ზოგადად პრინციპში დაკმობილი ეს ნიუანსი რასაც ქვია სისტემური ფილტრაცია ხო დანიშნულება ხომ ერთია დანიშნულება მისი არის ერთი მივიღოთ ის შედეგი რასაც ქვია ფილტრაცია ფილტრაციის შესაბამისად სისტემურად ხორციელდება ის რომ სისტემაში ყოველთვის ქონდეს ახლა ყოველთვის მაინც უნდა იქნება ამიტომ რომ ის ეგრეთ წოდებული პრემიესები რადიატორებში მაინც გვაქვს ხო მეთუმეტეს ახალი სისტემის შემთხვევაში ეს გაითვალისწინოთ რომ მისი გამორიცხვა პირველად ეტაპზე აუცილებელია მეთუმეტეს გვექნება ჩვენ პოსტი სხვადასხვა საომაროდ პოსტი და პოსტ სისტემატიკას იქნება ურთიერთ ასე ვთქვათ შეწყმულები სპილენსის გამოყენებაში ხო საერთოდ აუცილებელი არის სისტემის გამორიცხვა სისტემის გამორიცხვა ზოგადად იმიტომ აუცილებელია რომ ეგრეთ წოდებული ქარხნული ის პრემისები მაინც გამოვაცოლოთ იმიტომ რომ სისტემაში რაც არ უნდა იყოს ხო იმიტომ რომ რეაქცია ხდება ცხელწყლის მომზადების ცხელწყლის საერთო ტემპერატურა გრადიენტის ხო შემთხვევაში იხსნება ეს ეგრეთ წოდებული რადიატორების მოკიდება ხო ეს ფენა არის სპეციალური რომელიც ქარხნულათა აქვს შემით რადიატორების დატანებული მისი მოგლიჯო მიკროსკოპულად მაინც ხორციელდება ამიტომ აი ამის შემთხვევაში აუცილებელი არის ფილტრის გამოყენება ფილტრი ფილტრის პირველი მიმართულება და აუცილებელი მიმართულება მეგობრებო არის ეს ის ასპექტი რა ეს არის მე ვიტყოდი რომ დამოკიდებული ის სისტემა სისტემური ის მითითება გათბობის სისტემაში რის გარაშეც ჩვენ ვერ მივიღეთ იმ შედეგს ხო ზოგადად გათბობის სისტემაში რომ წარმოვიდგინოთ რომ ფილტრის დამონტაჟების დაუმონტაჟებელი შემთხვევაში პრინციპში მუდმივად ტრიალი ჭუჭკი ყველას გონია რომ ჭუჭკი არის ხო ეგეთ ხო ნაწილაკები ხო არის ამას დავარქვა ჭუჭკი ჭუჭკი არის ხო ნაწილაკების მოგლიჯვის შემთხვევაში ეგეთ წოდებული აბრატკიდან ამდის მაგრამ ყველას ავიწყდება ის რომ ის პანაშაში აღარ ჩამოდის პირველი ის რაც არის საგანგაშო სავალო ზოგადად რაც უნდა გამოვიყენოთ ეს არის თვითმსვლელი ხო ამას ინტერნეტში რომ მოუსმინოთ ფუნქციონალში ფილტრის დამონტაჟების საერთოდ ფუნქციონალში და მისი არსებით ის მნიშვნელოვანი ასპექტი გათბობისთვის და მეთუმეტეს ხო კედელზე დასამონტაჟებელი ქვაბის შემთხვევაში ეს არის არა მარტო კედელზე ხო თბური ეს ფიზიკური თვისება არც ეგრეთ წოდებულ სტაციონარ ქვაებში არ იცვლება მიმართულება ერთია ტემპერატურის მომზადება ხდება ეგრეთ წოდებულ თბომცველში ხო მეტი ნეურონათ ვერ ხორციელდება ფიზიკას თანაც არ შეცვლა ეს ტერმინოლოგია ყოველთვის უნდა გამოიყენო რა ვქნა ასე არის მიმართულება და იმიტომ რომ ყოველთვის აქვს ჩვენ ტემპერატურა გვაქვს ზუსტად იმ მომზადების ხო 40 გრადუსი და 45 და ასე შემდეგ ხო 60 გრადუსამდე 40 60 გრადუსი ჩვენ რომ მივიღოთ სისტემურად წყლის ტემპერატურა თქვენ წარმოიდგინეთ აქ გვაქვს 120 130 უმეტეს შემთხვევაში 250 260 გრადუსი ძალიან გუგემ თვითონ თვითმსვლელში თვითმსვლელში ტემპერატურა სხვაობის ხო კრიტიკული თქვენ წარმოიდგინეთ 40 60 ჩვენ გვაქვს სისტემური უკვე ეს მილში წყლის ტემპერატურა არ გვიწლება ხო ეს არის ჩვენ უშუალოდ წყლის ტემპერატურა 40 градуси метитеба ქვაბის შემთხვევაში შინი თვითმსვლელში გვაქვს წყლი მამატარ თვითმსვლელი ხო ანუ თვითმატარებელი წყალი ამ კონკრეტულ შემთხვევაში 40 градуსი 60 градуსი რაც გვექნება მეტითებული ქვაბზე დანარჩენ ამ შემთხვევაში შინი თვით წვის გამერაში აქვს კრიტიკული ტემპერატურები ხო კრიტიკული ტემპერატურა ფიზიკა არ იცვლება და ამიტომ ამ ნაწილაკების შესულ შემთხვევაში ეს ნაწილაკები ასაჟდოებს ანუ რჩება ეგ და თვითმსვლელში პირველი თვითმსვლელი ამიტომაც შეიძლება ხოლმე ხო ვაკვირდებით თვითმსვლელი ხო საერთოდ სისტემური გამორიცხვა ეს ამას წინას არ ვიტყოდი წინსებით პრინციპში ეს თემატიკა არაა ჩვენი დღევანდელი მნიშვნელოვანი საკითხის მაგრამ რომ დაუბრუნდეთ პრინციპში და ეს პირდაპირ პროპორციული არის არსებითვისებას და სისტემას საერთოდ არ უნდა შეეხოთ ერთადერთი რაც შეიძლება იწყება ქვაბი ხო ქვაბის თვითონ სისტემა რათაც გამორიცხვა პირდაპირ არის გამორიცხვა თვითმსვლელის თვითმსვლელს ირდება გამორიცხვა რადგანაც აი ზუსტად აი ამ შემთხვევაში კრიტიკულ ტემპერატურის შემთხვევაში ის ჭუჭკის ნაწილაკები ხო ეს პატარა მიკროსკოპიური ნაწილაკები რჩება თვითმსვლელში რადგანაც ფიზიკა არ იცვლება ის ვერ ჩამოვარდება რადგან არის ხო მოძრავი
ენა ნაწილა კი არის წყალს ჯერესეთი მსუბუქი ისე დას უფრო სწორად მაპატია წყალზე მსუბუქი ვერ იქნება წყალზე წონაში არის განსხვავებული მაგრამ დიდ ტემპერატურის შემთხვევაში ის ეგრევე რჩება იმიტომ რომ გამტარიანობა მოსულში თქვენ წარმოიდგინეთ აქ უმეტეს შემთხვევაში გვაქვს 12 მმ ხო თვითონ ეგრეთ წოდებულ ტრუბკებში ქვავში მომავალი ხო აქ დაერთებებზე 25-იანი დიამეტრების შემთხვევაში შეგვიძლია ეგრეთ წოდებულ ტრუბკებში ხო რითიც არის უკვე უშუალოდ დამოკიდებული პირაბრ პროპორციულად გათბობის ქვავის სისტემას და ის ეგრეთ წოდებული ტრუბკები რის შემსრულებელი და გამოსრულებელი არის 12 მმ. კი არა 6-იანებიც არის 8 მმ-იანებიც არის და თვითონ კონსოლში იმ ბიტერმულის შემთხვევაში რომ კატასტროფული არის უფრო მიზერული არის ნემსის წვერი არ შეიძლება ანუ ტრუბკაში არის ხო ბიტერმული ქვია ორკონტურიანი ქვავის შემთხვევაში ხო ცხელიწყლის მომზადებას და გათბობის სისტემის არის ინტეგრირებული ერთ კონსოლში უმეტეს შემთხვევაში უკვე თანამედროვე ქვაებში გამოტანილი არის ეგრეთ წოდებული ჩქაროსნული ხო ცხელიწყლის მომზადება სამსვლიანი თერმოსტატიკული კლაპანით უკვე ხორციელდება მოთხოვნილი და შესაბამისად ან ცხელიწყლის მომზადება ან გათბობის სისტემის აუზრული ყოფა იმ ტემპერატურის გრადიენტით, რაც საჭიროებს სისტემისთვის. ამიტომ პირველი და მნიშვნელოვანი ის უნდა დავიმასროთ, რომ ფილტრი უშუალოდ სტაციონარული ქვაბის და კედლის დასამონტაჟებელი ქვაბის შემთხვევაში აუცილებელი არის იმიტომ დაყენების აუცილებლობა იმიტომ არის, რომ თვონცვლერი დავიცვათ, იმიტომ რომ თვონცვლის თვისება ამაში გამოიხატება, რომ იქ ყოველთვის არის დიდი კრიტიკული ტემპერატურის შემთხვევაში ეს მიკროსკოპიული ნაწილაკები რჩება თვონცვლაში ისე როგორც აერი. ამიტომაც უყენია ეს ამსვლელამდე ავტომატური ხარის გამოშვები, რომ მოიხსნას ეგ აერი გამოიდევნოს მანამდე, იმიტომ რომ ქვემოთ აერი აღარ წამოვა და იწრიალებს თვონცვლაში კრიტიკული ტემპერატურის შემთხვევაში და არა და ყოველთვის გვაქვს ჩვენ მაღალი ტემპერატურა, რომელიც აღემატება კიდევ ერთ უნდა გამეორო თვომატარებელს ხო 40 და ასე შემდეგ გრადუსს აქ ყოველთვის გვაქვს დიდი ტემპერატურა ამ შემთხვევაში ეს ნაწილაკები მიკროსკოპიული რჩება თვონცვლაში. ეს ასე თქვა პრინციპში ცოტა თემას გავეკეთეთ, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი არის, აი ეს პრინციპში არ გავეკეთეთ, იმიტომ რომ ეს პირაპირ კავშირში არის ზუსტად ამ ფილტრის დამონტაჟების შემთხვევაში. ავიღოთ ახლა ჩვენ პრინციპში და ეს არის ზუსტად ეს მაგალითი არის მოყვანილი, ხო? ნაკაც უცვლელი არის ყველაფერი, არაფერი არ გვიცვლება, ხო? იმიტომ რომ ფილტრის დანიშნულება ერთია. 99% შემთხვევაში ეს უნდა გავითვალოს, უნდა დღესაც ხონა ხო, მაღაზიაში დისკუსია ფილტრის დამონტაჟების ფუნქციონალი თუ იცით, უბრალოდ შეკითხვა დავსვი. კი, როგორ არა, ჩვენ უმეტეს შემთხვევაში ამონტაჟებს ასე ვერტიკალურად. რატომ? არისი ასე არის მიღებული, ხო? ყველა ასე ამონტაჟებს და იმით. ვინ ყველა, ხო? არსებით მნიშვნელოვანი აქვს, აი ნახეთ, ის არის ახ დატანებული და ამ თვითონ ფილტრის ფუნქციონალსაც თუ ასე შევხედოთ, ხო, რასაც არის თვალისწინებენ, ხო? ანუ ზუსტად 99% შემთხვევაში არ არის გათვალისწინებული. და ეს არის ზუსტად დიდი ცდულება. ამას არ დიდი არსებითი მნიშვნელობა და ოდიხა განვიხილოთ რატომ ჯერ ესეთი. იმიტომ რომ ისის ხა მიმართულება არ იცვლება, ხო? ყველა შემთხვევაში უნდა წყლის ნაკადი უნდა შემოვიდეს აი აქეთ ამ ხრიდან, რომ ჭუჭყის ნაწილაკების მოქცევა ამიტომაც ამის დანიშნულება და ამიტომაც ქვია ამას ფილტრი. რომ მოხდეს ამ ნაწილაკების შეგროვება ეგრეთ წოდებულ კატრიჯში, ხო? კომბაში, რომელიც არის ჩამოშვებული, ხო? ტერმინოლოგია კასოი, ანუ მოხრილი ფილტრი არის პირდაპირების მის ფუნქციონალის ერთია, ანუ ჭუჭყი უნდა დაიჭიროს აქ, მოიხსნას, აქედან უკვე მეორე გამომავალი და გამოვიდეს უკვე სუფთა წყალი, მაგრამ შეგნით თუ შევიხედავთ, ხო, ნახეთ, როგორი არის მიმართულება, შევდივართ, უკვე შეგნით წინა, აი უკანა მხრიდან, აი სეტკა უკვე გამოსული არის, ხო, შესაბამისი მიკროიანი, ხო, სისტემასაც ჭირდება კონკრეტულ შემთხვევაში, სხვა არის მნიშვნელობა, პრინციპში, მაგრამ ერთი ისა ფუნქციონალი, რომ აი გამოდის უკვე აქ სუფთა წყალი. პირიქით ამის დამონტაჟება გამორიცხულია, უნდა იყოს მიმავალი აუცილებლად ეს და აუცილებლად უნდა იყოს ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. არის ვერტიკალური ფილტრები, იმას თუ სხვანაირი ფუნქციონალი აქვს და დანიშნულებაც სხვაა და თვითონ შიგნით მოწყობილობაც სხვა აქვს, მაგრამ ეს არსებული სტანდარტული ფილტრების დამონტაჟების აუცილებელი მოთხოვნილება არის ჰორიზონტალურ მდგომარეობაში და არავითარ შემთხვევაში ვერტიკალურად, აი ზუსტად ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. აი აქ მე ასახული მაქვს ეს მაგალითი ქვაბის, ხო, დამონტაჟების შემთხვევაში მისი დამონტაჟება, აი ბევრი რომ ვიკითხები შეკითხვას, რომელსაც სვავთ ამასაც განვიხილოთ, რაც არის აკრძალული ვერტიკალურად დატო ამონტაჟოთ, იმიტომ რომ აი უწევს ეგრეთ წოდებული ჯიბე. ეხლა მოდით და სხვანაირად განახედოთ სიტუაციას. არსებით მნიშვნელოვანი ისაც განვიხილე და ისაც დავამარტე მე ქვაბისთვის და თვითონ დანიშნულება რაც არის პინაპერი იმ ფილტრის დანიშნულება, ის არის უნდა იყოს ყოველთვის მოქცეული ისე ჩარჩოში როგორც არის სტანდარტების შესაბამისად. სხვანაირად ამას ფუნქციონალი მისი არ იქნება, ზუსტად ასე უნდა იყოს, ე. ამიტომ ის მონაკვეთი უნდა კეთილი ინებოთ, ხო, ეს ეხება იმ მემონტაჟეებსაც. მემონტაჟეებს უფრო ეხება და დამკვეთებს უფრო გაითვალისწინოთ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაამონტაჟებინოთ მეგობრებო ფილტრი აი ესეთ ვერტიკალურ მდგომარეობაში, ის უნდა იყოს ყოველთვის დამონტაჟებული ჰორიზონტალურად. აი ზუსტად აი აქ როგორც ასახულია, ესე უნდა იყოს დამონტაჟებული, რადგანაც უნდა მოხდეს ჯერ ესეთი მისი
მომსახურების ფუნქციონალი ხო არ იცვლება ვინტილი წინ, ვინტილი ქვაბის შემსრულებს ყველა ვარიანტში ვაყენებთ, იმიტომ რომ დავკეთეთ ვინტილები, ვინტილი გაიხსნა ეგ ეწოდებული სტავაკი, გამოვიღეთ ფილტრი, გავრეცხეთ ხო, გავრეცხეთ ზუსტად იქ შიგნით მყოფი ფილტრი, სეტკა ეგ ეწოდებული სეტკა მიკრონიანი ხო არსებული მოდელის შემთხვევაში გვაქვს 70 მიკრონიანი ეგ ეწოდებული სეტკა არის სხვადასხვა მიკრონიანები შესაბამისად სისტემის მოთხოვნილებისა. გარკვეულ სისტემაში მიღებული არის 70 და 80 მიკრონიანი არის სანატურად პრინციპში, რაც შეგვიძლია გამოვიყენოთ. აი ზოგი უნდა მოხსნათ ეს, მოემსახუროთ ფილტს და მოტაჟოთ ისე ჰორიზონტალურად, ზუსტად ისე და არა ვერტიკალურად. აი ამიტომაც ავსახე მე აი მდგომარეობაში, აი რა ხდება ახლა მდგომარეობაში, განვიხილოთ როცა გვაქვს ვერტიკალურად დამონტაჟებული. ვერტიკალური დამონტაჟების შემთხვევაში არაფერი განიცვლება, ხო? აქაც ყველაფერი უცნობია. ნაკადების გადაადგილება გვაქვს, ხო? ქვემოდან მომავალი შედის უკვე ქვაბში, ეს ხო, წარმოვიდგინეთ უკვე პრინციპში ეს არის უკვე ქვაბში შემავალი, ხო? აქ ვიღენია სეტკა, შევიდა წყალი, ჭუჭის ნაწილაკები მოხდა ეგ ეწოდებულ ბადეს, არ ვერანაირად ვერ გაჩერდება, ხო? ხვდებით, ხო? აი ვერანაირად ვერ გაჩერდება ეს, აი მასა აქ დიდი მნიშვნელობა, ხო? აი მომავალი შემოდის ნაკადი აი აქედან, ვერანაირად ვერ გაჩერდება ის, ეგ ეწოდებული ჭუჭის ნაწილაკები, ეგ ეწოდებული არ ჭუჭის ნაწილაკები აი აქ, ხო? ვერანაირად ვერ გაჩერდება, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს წინაღამ შემთხვევაში მაშინ ას. მაგრამ არის ასეთ ფილტრები წეგამოს გამართა, ის ვერტიკალური არის ორმხრივი. აქედანაც როგორც არ უნდა დავაყენოთ, ის ცვალებადობის შემთხვევაში არაფერი არ იცვლება, მაგრამ ის იმას არის განსაკუთრებული, იმიტომაც არა ვერტიკალური მოგონილი არის პირდაპირი. იქ პირდაპირი ხდება ჭუჭის ნაწილაკების მოთავსება აი არსებულ კოლბაში. ასე დამონტაჟების შემთხვევაში არის საერთოდ ინერგოა უკვე ფუნქციონალური, რადგანაც მისი ფუნქციონალი უკვე შესაბამისობაში ვერ იქნება, იმიტომ რომ შემსვლელი არეალი უნდა იყოს თავისუფალი. ვაკვირდებით ხო როგორ ამოწყობილი ფილტრი თვითონ ის თავისუფალი, აქ არაფერი წინაღობა არ აქვს. ეცემა ის ჭუჭის ნაწილაკები უკვე ეგ ეწოდებული აი კატრიჯში, ხო? ამიტომაც აქ მოქცეული ეს ეგ ეწოდებული ყური და გამოდის უკვე სუფთა წყალი აქ. ამიტომ აუცილებლად კიდევ ერთჯერ მეორე ფრონა იყოს ჰორიზონტალურ მდგომარეობაში და არა ვერტიკალურად. ვერტიკალურად აი ეს მაგიტომაც სავსახე მე დაფაზე პრინციპში, რომ კატეგორიულად დაუშვებელია, რადგანაც ჭუჭის ნაწილაკების გადაადგილების შემთხვევაში ის ვერ ხვდება ამ ეგ ეწოდებულ კოლმაში, ვერ მოიქცევა. ვინტილის დაკეტვის შემთხვევაში ნახეთ ახლა რა ხდება, ხო? გვინდა ჩვენ მოემსახუროთ ფილტრი, ფილტრი გაიბიძრა, ხო? მის დანიშნულებას ამაში არის პრინციპში, რომ მოემსახუროთ ფილტრი, ჭუჭი გაგვიჩეროს, ხო? მეტი არაფერი ჭუჭის ნაწილაკები. კეთად ვინტილის, მაგრამ აი ეს მოქცეული ეწოდებული ნაწილაკები რო გონია ფილტრის გაღების შემთხვევაში, როცა გვაქვს დამონტაჟებული ვერტიკალურად, როცა დავკეტავთ ვინტილს აქ ზემოდან, ქვემოდან, შემავალზე, გამავალზე, ვინტილებს მოსახურების პერიოდში, დაიკეთა ვინტილი, ნაკადი შეწყდა და ეგ ეწოდებული სეტკაზე მიჯენილი ჭუჭი, ხო, ჭუჭის ნაწილაკები ვარდება ვინტილში. მოხსენ ჩვენ ამასობაში ფილტრს ამოვიღეთ კატრიჯი, გონია სუფთა. ამასობაში არაა ის სუფთა, რადგანაც წყლის გადაადგილების შემთხვევაში, იმიტომ რომ აქ უკვე გადაადგილება აღარ ხორციელდება, ეგ ეწოდებული მოხვედრილი აქ სეტკაზე კატრიჯში, რაც არ მოთავს და ის ჭუჭის ნაწილაკები ჩამოვიდა, ისე უკან. მოხსენით ფილტრი კიდე ჩვენ გამოვიღო, სეტკა ამოვიღეთ, სუფთა. ვა, რა ხდება? ვერაფერს ვერ გაიგებთ, ხო? აი იმიტომაც არის ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. ჰორიზონტალურ მდგომარეობაში როცა ჩვენ ხსნით უკვე, ხო? აი ეგ ეწოდებული ყურიდან, ხო? აი კატრიჯის როცა ხსნით გამოგვაქვს ნესეთკა, ზუსტად ამ ყურში არის მოქცეული ჭუჭი, რადგანაც შესვლა აქვს განხორციელებული, რომ თავისუფალი შესვლა აქვს და ის ძალაუნებურად ასაშდაეც, ანუ ის ჭუჭი ილექება უკვე ზუსტად აი ამ კატრიჯში. გამოგვაქვს ორეცხავთ, მოემსახურეთ ფილტრი, ნესეთკას უბრალოდ დავამონტაჟეთ, გავხსენით ვინტილები, სისტემა აგრძელებს ჩვენ რეჟიმში მუშაობას. აი ეს არის, აი მნიშვნელოვანი, მეგობრებო, დაიმახსოვრეთ ფილტრის დამონტაჟების არსებული მოდელების, ხო, სტანდარტული ფილტრის, აი სტანდარტული ფილტრის შემთხვევაში ეს არის პოსტი, პრინციპში პოსტი არა, უფასურად ეს ფილტრაციას ეხება ზოგადად, მაგრამ აი არსებული სტანდარტული ფილტრების დამონტაჟების დამკვეთებს ეხება, ეს აუცილებლად გაითვალისწინეთ პატენტურ დამკვეთებულ, რომ როცა შეატყობთ და დაინახოთ პრინციპში, რომ სისტემაში არის დამონტაჟებული ფილტრი ასე, არავითარ შემთხვევაში არ დაუშვათ, ყოველთვის ეცადეთ და მოითხოვეთ, რომ ფილტრი იყოს დამონტაჟებული ჰორიზონტალურად. არ მაინტერესებს მე პრინციპში ის ეგ ეწოდებული ჯიბე, მაგრამ მისთვისება გაციეთ კოლექტორი წინა საპრინციპში უნდა თუ არის მე მონტაჟი ის თავის საქმეში ჩახედული, მაგიტომაც არის, ხო? მონტაჟი უნდა იყოს პირველ რიგში პროფესიონალი. უნდა გაითვალისწინოს ის, რომ კოლექტორი გაიწიოს მარცხინო ეგ ეწოდებული ეს ჯიბი არ მივიღოთ და პირდაპირი მიმართულება ქონდეს, ეს სპეციალურად ავსახე მე ჯიბი, პირდაპირი მიმართულება ქონდეს, რადგანაც ეს მანძილი, ხო? მანძილი უკვე დაემთხვა ეს შემავალზე, ხო? არაფერი არ იცვლება ეგ ეწოდებული მანძილი. ხო, რამდენიც იქნება ის შესაბამისად უნდა გავითვალისწინოთ.
მეტი არაფერი. გათვალისწინებები შესაბამისად, მაგრამ ამ ძიგებთ ის ფილტრის ფუნქციონალი იქნება 100%-იანი. მისი რაცაა დანიშნულება. მეტი არაფერი. გაითვალისწინოთ, მეგობრებო, აუცილებლად კიდევ ერთხელ დაეჯერ ფილტრის დამონტაჟების სტანდარტული ფილტრის ეგრეთ წოდებული კასოე, ხო? კასოე იმიტომ ქვია პრინციპშოა გავსებული ჯიბე, არის აუცილებელი მისი დამონტაჟების მნიშვნელოვანი აუცილებელი, პირდაპირ მნიშვნელოვანი, ამას ვითხოვდი, არის კატეგორიულად მნიშვნელოვანი, ყველანაირად ვიხმარდი, არის ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. და არავითარ შემთხვევაში ვერტიკალურად. Arts ასე, ხო? ეს სადავიწყება, ხო? Arts ასე. ერთ-ერთი არის დაშვებული, ოდენა შემოტრიალებული. ხანდახან არის ესეთი შემთხვევები, რომ დაუშვათ რეზბის მithumetes, ხო? ყურის რეზბის ხო? ფიქსირების შემთხვევაში გვექცევა ცოტა იქით არ უნდა იყოს, უნდა იყოს ყურის ფიქსირებაში ის დამონტაჟებული, რომ ქონეს იმის საშუალება, რომ ეს არსებული თავაკი ფუნქციონალური პრაქტიკული იყოს, ხო? რომ მოხსნათ, მოემსახუროთ და გავაკეთოთ უკან. ხა ასე თუ მოახსნათ ჩვენ, იმას ვერანაირად ვერ მოხსნით. უნდა იყოს ყოველთვის მობილური. მობილური შემთხვევაში კეთება მისი საერთოდ პრინციპში მნიშვნელოვანი ასპექტი იქნება ეგრეთ წოდებული ამერიკანკიანი ვენტილები, ხო? რადგანაც ჩვენ აი ზუსტად აი ამ შემთხვევაში შეგვიძლია უკვე სხვანაირად ფუნქციონალურად მომსახუროთ, ხო? დაიკეთა ვენტილი, დაიკეთა ვენტილი, დაიკეთა მეორე ვენტილი და ზუსტად აი ეს ამერიკანკების შესაბამისად, ხო? ამერიკანკები ზუსტად ამერიკანკა მოკაცავთ ასეთი სიტუაციაზე ტერმინოლოგია უნდა გამოიყენოთ, იმიტომ რომ ამერიკანკა მოხსენით, ამერიკანკა მოხსენით და ფილტრი გვაქვს ხელში, ვენტილი დაკეთილი გვაქვს, ვენტილი დაკეთილი გვაქვს, ხო? არაფერი არ იგულო, გამოიყენოთ, მომსახურეთ, დავაყენეთ უკან. ასე შემთხვევაში კი ბატონო, როგორც გინდა ესე დამონტაჟოთ, არა პირდაპირ დამონტაჟების დროს ამერიკანკების გარეშე, როცა არის ფიქსირებად ხო, უნდა იყოს ან ცოტა შემოტრიალებული, ან უნდა იყოს ვერტიკალურად, ხო? აი ჰორიზონტალურ მდგომარეობაში უნდა იყოს ყური ჩამოსული ქვემოთ. ოდნავ მოტრიალება დაშვებული არის ან იქით, ან აქეთ. ეს უკვე პირდაპირ უკვე იმ ადგილის ხო დამონტაჟების არის შესაბამისად, მეტი არაფერი. მეორე, აი ეს წოდებული ნიმუშზე ჩანს, ხო? კი ბატონო, აი ჩანს. მეორე ნიმუშზე არის ამას კიდევ უწოდებენ, ეგრეთ წოდებული დეშლამატორი, ხო? დეშლამატორი დეშლამატორის ის თვისება, მიმართულება უფრო სხვადასხვაა, ხო? ბევრად ბევრუსის მოყარული ეგრეთ წოდებული უმეტესობა ჰიდროლიკური ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი. ზოგადად პრინციპში სისტემურად რომ გამოვიყენოთ, თქვენ წარმოიდგინეთ, არც აღარაფერი არ იღვა, იქნება ორი, ხო? ორი ფუნქციონალი უკვე ასე თქვათ, შეწყმული სისტემაზე გამოყენება მისი როგორც ჰიდროლიკური გამანაწილებელი, ფილტრი, რატომაც არა, ხო? ჰიდროლიკური გამანაწილებელი და ფილტრი შორის გააჩნია, ხო, სისტემის მოთხოვნილების და მოცულობის ხარჯის შესაბამისად, არაფერი არ იცვლება აქ, იმიტომ რომ აქაც გვაქვს ერთი წოდებული ნულოვანი ბალანსი. ნულოვანი ქვია, ხო? პირდაპირ გადაადგილების შემთხვევაში თანაბარი არა ეგრეთ წოდებული პირდაპირი დაცემა არსებულ კოლბაში, ხო? ახლა კოლბა იქნება ეს თუ ტრუბა იქნება თუ არა, აქ ამას მნიშვნელობა თუ ბანკა იქნება, პირდაპირ დანიშნულებით ის არის, რომ არის მოცულობით ეგრეთ წოდებული ტარა, ხო? ეს დეტალი, რომელშიც შედის შემავალი, გამომავალი, შევიდა, გამოვიდა, ხო? უკან აბრუნდა არაფერი არ იცვლება თამინდრომა. დეშლამატორის არსებული ხომ მნიშვნელოვანი გამოყენების ფუნქციონალი შესანიშნავობა მისი იმაში გამოიყენება, ხო? აი არსებითი აი ეს არის ეს, ხო? აი ამას ქვია ზუსტად დეშლამატორი, ხო? დეშლამატორი რატომ ქვია ამას? შეიძლება ესეთი ის უკვე კომბინირებულად არის გათვალისწინებული პრინციპში, ხო? აქ ვიყენდება, ხო? ახლა კიდევ გაჩვენოთ პრინციპში ეს საშეგვიშალოს, ხო? ვენტილები, ხო? ვენტილის შემავალი, ნუ ვენტილის შემავალი აღარ მოხსნი, ვენტილი აქედა, ვენტილი აქედა. ხო, ვენტილი მომსახურება ამერიკანკებით, ხო? არ გავიწყდა, ვენტილი დავკეთეთ. მოხსნით შემთხვევაში, ჩვეულებრივად ხსნით, მომსახურებით ვაყენებთ უკან. აი ასე შემთხვევაში არის თვით რიცხვადი, იმიტომ ქვია პრინციპში, რომ აი არსებული ონკანიდან შეგვიძლია გავხსნათ, ხო, შლანგი ჩამოვაცვათ, ჩავდოთ კანალიზაციის მილში, იქნება თუ ნარაღ მშენებლობა თუ გარეთ გადმოვაგდეთ, გამორიცხავთ, ჭუჭკის დაგროვების ალბათობა უკვე მოიხსნება, არსებულ კატრიჯში არის უკვე შიგნით არის მოქცეული, ხო, ვაკვირდებით, ხო, აი ნახეთ ჩანს, ხო? კი, აი სეთკა, აი მოქცეული არის, აქ უკვე არის უკვე მოცულობითი, აქ უკვე 70 მიკრონიანი არის, ეს არის 120, 150 მიკრონიანი, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში ეს გამოიყენება სხვათაშორის მისი გამოყენების პირდაპირ სრული ან სიტყვის მნიშვნელობით უფრო გამოყენებადი არის მყარსაწვავზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში, რადგან იქ აქტიურად გადაადგილდება ეგრეთ წოდებული შლამი, უკვე ჭუჭკის ნაწილაკების არა შლამი, შლამი არის მყარსაწვავზე მომუშავე სისტემების შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში, ხო? იქ კროპი ძალიან მოცულობითი უკვე დიდი ნაწილაკები გვაქვს და ამიტომაც არის შერჩეული 150 მიკრონიანი სეთკა. მე მაგრამ ამის დეშლამატორის კიდე ერთ-ერთი ის აუცილებელი და кайფი შეება ის არის, რომ მას გააჩნია ეგრეთ წოდებული ზუსტად ის მაგნიტი. აი ეს არის მაგნიტი, ხო? არის მონტაჟდება ის ზემოთ და მაგნიტზე ეს ნაწილაკები, აი ხო, რომ მოსახურების დროს ვიღებთ, მაგნიტზე არის დაფიქსირებული ეს ნაწილაკები, ხო? იმიტომ რომ სისტემურად რაც არ უნდა იდეალური იყოს, გამორიცხვის რო იყოს სისტემა, მაინც გადაადგილდება ჭუჭი.
ამ უვიდეთ გავწმინდეთ მომისახო რომ სამოთაზე თუკან ხო უნდა მოაქციოთ ზუსტად ამ არსებული სეტკის შუალეში მოუჭერეთ ხო ყველაფერი ხელით აკაც პრინციპში პრინციპიალურად არის ხო ორგვარი უხეში ძალის გამოყენების შემთხვევაში იმიტომ რომ რეზინის სანიკი უყენე აკაც და აკაც გამოურეცხეთ ხო აი ეს უნივერსალური არის ჩვენიერი გამოყენებადი არის შესვლა გამოსვლა ჭუჭყის მოქცევა უკვე აი ქვემოთ არის გამოსული პრინციპში და მოქცეული კიდე კატრიჯის გამოურეცხვის შემთხვევაში მკეთავთ აქედან მიწოდებას ხო და დაგროვილი ეგეწოდებული ჭუჭი გამოიდენება ეგეწოდებული ონკანიდან მომსახოს არევიზი ონკანიდან ამიტომ სამსახი ხო აქ სპეციალურად მიუთითე მე პრინციპში და ახლა ამას წავშლი იმიტომ რომ ზოგს უმეტეს შემთხვევაში ეგონება ჰიდრავლიკული გამანაწილებელი ხო ახლა ჰიდრავლიკული გამანაწილებას აკას ფიზიკა არასდროს გვაქვს 4 ხო ანუ შესვლა გასვლა ეგეწოდებული აბრატკა უბრუნდება სისტემას ამიტომაც არის რაღაცა მიახლოებითი ხო რაღაცა პრინციპში ვიზუალიც რომ შევადაროთ პრინციპში გავაზნა რა ხა ამ შემთხვევაში ფიზე გვაქვს ჩვენ ფუნქციონალი ამიტომ ამ შემთხვევაში უკვე ეს ეგრეწოდებული წავშლი ხო ეს ეგრეწოდებული სპეციალურად დატანებული რომ შეგეშალოთ ეს არავითარ შემთხვევაში ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება აი არსებული პრინციპალურად ვერ იქნება ეს გიდავრულად გამანაწილებელი რადგან აქვს ერთი შესვლა ერთი გამოსვლა ჭუჭყის დაგროვება მომსახურება რეალიდან ხო გამოურეცხეთ ამოვიღეთ მაგნიტი მომსახურეთ დავაფიქსირეთ ყოველ სისტემა იდეალურ სუბტად მდგომარეობაში აი ეს ორი ფუნქციონალი ესე იგი დავიმახსოვროთ ხო პირდაპირ სტანდარტული ფილტრის გამოყენება ჰორიზონტალურად ამის არსებით მნიშვნელობა ხა ამას ფიზიკურად ვერ დავამონტაჟებ სხვანაირად ხო ახლა ასე რომ დავამონტაჟოთ რაღაც აბსურდული იქნება ხო ეს ყოველს უნდა იყოს მისი მაჩვენებელიც არის ეგრეთ წოდებული მომსახურე ვინტილი ხო ეს უნდა იყოს ვერტიკალურ მდგომარეობაში დამონტაჟებული დავკეთეთ შემავალი ვინტილი გამომავალი ვინტილი ამოვიღეთ მაგნიტი გავწმინდეთ დავაფიქსირეთ გავრეცხეთ ძალიანად პრინციპში გავრეცხეთ მომსახურეთ ფილტრს გაუშვი სისტემა ჩოლო რეჟიმში ეს მეორე სახის ხო ეგეწოდებოდ დიშლამატორი უფრო სწორად ამას ქვია დიშლამატორი იმიტომ რომ აი ზუსტად ეს შლამის დაგროვება ხდება კატრიჯში უფრო სწორად კოლბაში მოქცეული არის აი ეს არეალი ხო აი ეს ზღვარი პრინციპში ამის კაითვისებაც ის არის რომ გვაქვს აი ეს ხო პრინციპში აი ბევრს ეზარება და აი ეს ამპლიტუდა მაინც გვაქვს ხო წარმოიდგინეთ რამხელა არის ხო სხვაობა პრინციპში რომ აი სანამ დაგროვდება ხო აი რამხელა უნდა ალბათობით დაგროვდეს ეს ჭუჭი ხო რომ მივაქციოთ ყურადღება რომ რაღაცა ხდება იმიტომ რომ აქედან მომავალი უკვე პრინციპში არის შეზღუდული და აქ ვერ ვიღებთ უკვე იმ პორციას იმ მოცულობით პორციას რაც სჭირდება სისტემას ამიტომაც ყველა ვარიანტში მივაქციოთ ყურადღებას ხო ამოვიღებთ ხანდახან პრინციპში და ეს აუცილებელია ფილტრი ამიტომ არის მოგონილი რომ მას მომსახურება ჭირდება მესამე ვარიანტი ზუსტად ეს არის ქვაბის მიმართულება ხო შენიერი არის ხოთაშორის და არ გიგონოთ არსებული დეტალი ზღაპარი ეს არის ეგრეთ წოდებული აი მაგნიტური იმპულსით წყლის ეს ამ მაგრამ მისი დანიშნულება ფილტრაცია არ არის მეგობრებო რადგანაც უხეში ჭუჭყის გაჩერებას არსებული დეტალი ვერ შეძლებს ეს ყოველთვის მონტაჟდება ანუ ფილტრი ხო აი არსებულ სიტუაციაში ფილტრის შემდეგ უკვე შემოვალი ქვაბის ეს არის ქვაბის უშუალო პრინციპში გამოყენებაში ქვაბს უმონტაჟდება მაგიტომაცაა აი სტანდარტულად ეგრეთ წოდებული 25 მმ-იანი ხო აი მე-4 დირეზბა სტანდარტულად მონტაჟდება ქვაბის შესვლაზე და ის ახორციელებს იმას ახლა ფილტრის დანიშნულება არის წყლის ფილტრაცია არ არსებული მაგნიტური ხო ამას ფილტრი არ ქვია მაგნიტური ეს არის ის დადებითი პოტენციალი ხო როცა წყლის გატარება მისი თვისება არის წყლის გატარების შემთხვევაში ის დადებით ფიზიკურად რო აღვსავთ მისი დანიშნულება არის უარყოფითი იონების დადებითად ქცევა ანუ უკუქცევა რევერსულ ქცევას ნახდენს ფიზიკური თვისება აქვს ზუსტად პრინციპში და ამით ახორციელებს იმას რომ როცა ესვება ეგეწოდებული ეს არის 900-ს არა პრინციპში ხო უბრალოდ ფიზიკაა პრინციპში რომ მამოძრავებელ მოლეკულებში ხო ყველა შემცველობა რაც არ უნდა იყოს და წყალსაც მით უმეტეს პრინციპში აქვს მამოძრავებელი ძალა ეს არის მოლეკულაში არის შემცველობა ხო ის არის დადებითად დამუხტული ანუ უარყოფითად დამუხტული ხისის წყალი ყოველთვის არის უარყოფითად დამუხტული იონებით ამიტომ არსებული ფილტრის გატარების ფილტრის არა აი ამასაც დავარქვემდი იონიზატორს ხო არსებული დეტალის გატარების შემთხვევაში ის ეგრეთ წოდებული უარყოფითი იონებით დამუხტული მოლეკულა იმუხტება დადებითად დამუხტვის შემთხვევაში იცვლება ეგრეთ წოდებული პოლუსი და ხისის წყალი ზომიერად ეს აღნიშნავს იმას რომ როცა კრიტიკულად გადამეტებული წყლის ნიშნული ხო სიხისტე ის შეცვლის არა ზომიერად როცა არის დაუშვათ პრინციპში სტანდარტს აღემატება 0.1 0.2% 0.2% შემთხვევაში შეგვიძლია არსებული დეტალის გამოყენებას ეს დაიცავს იმას რომ მისი პირაპირი დანიშნულებაც ეს არის ხისის წყლი ჩვენ მივიღოთ სისტემურ ერთადერთ ზარალს ზუსტად იმაზე რომ პირაპირ არის დამოკიდებული ზუსტად იმ თვალსაზრისზე ამიტომ პრინციპში ორი პრინციპი არის ხო თქვენ წარმოიდგინეთ ერთ და იგივე რაც არ უნდა იყოს პირდაპირ პროპორციულობა
ლოგიკა არასოდეს არ იცვლება, იმიტომ რომ ეს გათბობის სისტემაში არსებული იონიზატორი, ამას დავაკავებდი იონიზატორი ხო იმპულსის შემცველი ქვაბის დეტალიზაციისთვის და ფილტრის არის სპირალური პროპორციული ერთმეორეში. ეს ეგრეთ წოდებული სხვინაწილაკებს გვიჭერს ხო, იმიტომ რომ ჭუჭკიანი წყალი არ ჩდება, რადგანაც ფონსოლი ყოველთვის ზარალდება, იგივე თვისება აქვს ამასაც ხო, ის თუ იქნება არსებულ სისტემაში წყალი ხო, ნორმას აცილებული ხო, სიხისტით ხო, ის ყოველთვის ხისტი წყალი ხო, ჩაინიკებში ხო, უბრალოდ ფიზიკაა, ჩაინიკებში. ჩაიხედეთ, ეგზოდებული ნაკიპი, ხო, ის ნადენი, ამით განსაზღვრავთ ჩვენ, ბელჯიამ ეკითხება, რომ გავაკეთოთ ჩვენ მაგ ხისის წყალი თუ არა. ჩაიდანში, ჩაიდანი, ხო, ყველასა გამოყენებაში, მის ჩაიცქეროთ შენ, მის ნადები ზუსტად განისაზღვრება თქვენ არსებულ ონკაში, რა ზომიერად მოდის ხისის წყალი თუ გადამეტებული ხისის წყალი გვაქვს, ხო? ამის დარბილების ალბათობა ეს სხვა თემატიკაა, ეს ამის პოსტის გვექნება ცალკე ამას გამარტავთ, პრინციპში, მაგრამ ეს მისი მამრებელი თვისება ზუსტად იმაში არის, რომ ის არჩევა თვალსვლელში. ამიტომ მიმართულება, ხო, კიდევ ერთხელ გავაკეთოთ ახლა მოკლე რეზუმირება, არის ყოველთვის არის ლოგიკური მიმართულება, რაც არ უნდა იყოს დეტალიზაცია გათბობის სისტემებისთვის, პირდაპირ მიმართებაში არის სისტემისკენ, იმიტომ რომ პირ არაფერი გამოდაждება გათბობის სისტემაში და ამიტომაც არის გამოყენება აუცილებელი, ნისი სტანდარტები, ნორმების გათვალისწინებით, ფილტრი. დავიმასწორეთ, ხო, ყოველთვის უნდა დავამოწეროთ ჰორიზონტალურ მდგომარეობაში და არავითარ შემთხვევაში ვერტიკალურად. ხო, ეს დავიმახსოვროთ, ეს არის აუცილებელი აქსიომა. ეს უცვლელი აქსიომა. არავითარ შემთხვევაში არ იმის თემის საშუალება, რომ დამკვეთებს ეხება, რომ დაამონტაჟოთ ფილტრი ვერტიკალურ მდგომარეობაში, ყოველთვის ჰორიზონტალურად. მორჩა და გათავდა. მეორე, დისლამატორის ფუნქციონალი და არეალი უფრო უმეტეს შემთხვევაში, თქვი, ხო, არის გამოყენებადი უფრო ყარსაწვავი, ხო, ან ყარს უფრო უმეტეს შემთხვევაში არის გამოყენებადი ყარსაწვამომუშავე ქვაბის შემთხვევაში და თუ არის სისტემა უკვე ზოგადად პრინციპში დატვირთული, ხო, დატვირთული ქვია და უშოთ საკვაბი ზონისკენ თუ არის გამოყენებული კასკადში 3 4 5 ქვაბის შემთხვევაში არის ჩვეულებრივი, იმიტომ რომ მისი გამტარიანობა არსებულ სისტემას აიტანს, იმიტომ რომ 32-იანი სამთელი 2 ქვაბის საათში გამტარიანობის საშუალებით 4, რატომაც არა 4 ქვაბის შეგვიძლია ჩვეულებრივად ვამუშაოთ. ამიტომ მისი გამოყენების არეალი ჩვენზე არის დამოკიდებული, ასე ვითხოვდი მე თვითრეცხავდი მშვენიერი არავითარ შემთხვევაში ვერ დავამოტაჟოთ, ხო, ვერანაირად, ხა ამას ძალიანაც მომიდოთ, ვერ დავამოტაჟოთ, ვერ ჰორიზონტალურად, ვერ თავდაყირად, ხა? მის დამონტაჟების არეალი ვერ შეგეშვება რანაირად, მაგრამ რაც შეეხება სტანდარტული ფილტრის გამოყენება, არ გავიწყდა მეგობრებო, ეს არის აუცილებელი, ეს არის აქსიომა, დაიმასურეთ. მისი გამოყენების არეალი ის ყოველთვის არავითარ შემთხვევაში არც ასე, არც თავდაყირა ასე ამოყირავებული. უნდა იყოს მის დამონტაჟება ყოველთვის ჰორიზონტალურად. კეთილი და პატიოსანი, მომო შეხვედრამდე.